შეხვედრა რა არ ვიცი და ვერ დაგითვლი. ვერ დაგითვლი შეხვედრა მე რამდენჯერ. ნოზაძეს არ შევხვედრი ვარ პირადად, მაგრამ განაცხადი ეხლაც დაწერილი მაქვს. ეხლაც მივედი და დავწერე, მაგრამ პირადად მე არ შევხვედრი ვარ, რო შევსულიყო იმას, რასაც კაი სიტყვებს ვეტყოდი, მაგრამ არჩევნების რო მოდის ვერ თვითონ ვერ გამიბედეს მოსვლა. ხალხი ნივებითა და იმით მომიგზავნეს, რომ ხმა მოგწონო, მომცესო. ხო მივეცი ხმა იდე და რა მივიღეი? ხო მთხოვეს, ხო დევეხმარ, რა დამეხმარენ თვითონ? რა გამიკეთეს, თორე კი. ჯამათ ვართ, ვცხოვრობ ბროლოსანში. ცხოვრობდი ტიტვინის წყაროში და გადმოვედით ბროლოსანში. ვარ 7 შვილის გამზელი დედა. ადრე მოგეხსენებათ, რომ შვილები თუ როგორ გავზარდეთ, გაზდა ჩვენი ახალგაზრდობა მიურძღენით შვილების გაზდას და აღზრდას. შვილები დავათავიანეთ, მაგრამ ის ჟამთელობა და ისი წაგვივიდა ამასობაში შემოგვეპარა სიბერე. იმ რო შენ წამალი გააქისება ესენი. შენ წამლები მეტი აღარ არის. რო ქარი და ის რო არის წვიმაი და რომ ასხანს, რა ვქნათ, რა უყოთ, საწავიდეთ. აქ მძინავს შვილო, აბა საწავიდეთ. და ესეც აქაც სულ გადახეთქილია და ის კედელის გადახეთქილია. მარტო ის არის ქაყალდი მიკრული. აი, იქით ვცხოვრობდი ტიტვინის წყარო. მეწყერიანი ადგილი იყო და მეწყერი მოწყდა და მოაწვა სახლსა და დაგვენგრა და მერე გადმოგვიყვანეს აქ, თვითონ გადმოგვიყვანა მთავრობამ აქ, ეს თვითონ მოგვცა. კომუნისტების დროს. ადრინდელ კომუნისტებში მოგვცე ესე და იმის მერე მე მიშენებდე როგორც მრავალშვილიანი დედას სახლსა და არეულობა რომ მოხდა დატოვეს. მიანებეს თავი და იმის მერე მე აღარ შემეძლო რომ არ მქონდა იმის იმდენი სახსარი რომ გამეკეთებია სახლი და ავაშენეთ ეს პატარა ისი. ბევრჯერ მიუმართე ხაშურის მუნიციპალიტეტია თუ ის არის და თვითონ გურასპაშვილს, ნოზაძეს პირადად წერილი დავწერე თბილისში, გავაგზავნეს და აგერ მომივიდა პასუხი, აგერ ამაქვს რომ არავით არ ჩვენ ვეხმარებით ტოლვილებს და ჩვენ არა გვაქვს იმდენი თანხა რომ თქვენ დეგეხმაროთ. პირიქით რამდენი მივედი ხაშურში შევიტანე განაცხადი, საცინად გდების მეტი არაფერი არ მიმიღია პირადად გურასპაშვილიდანაც და ნოზაძემ დალაპარაკებული არა ვარ, მაგრამ ბევრჯერ წერილი შევიტანე და აგერ მოგვიდის უარი. თუ ითვლებოდა რომ მრავალ შვილები, ჩვენ შვილები არ გავზარდეით, ჩვენი ახალგაზრდობა ჩვენ შვილებს მიუძღვენით. თორე რა სახლს ვერ ავაშენებდი, აღარ იყო იმდენი რომ სახლი იცა და 7 შვილი გამეზარდა და იმას მექნა. ჩემი შვილები არც ერთი არ არის, ყველა დათავიანებულია და ყველა წასულია. ერთი ბიჭი მყანს და ისიც ქერით არის. რძალი და შვილი ვერ მომყანს, აქ აბა ბავშვი როგორ გავზარდო. დანარჩენი გოგოები მყანს. ასე მიბზანა გურასპაშვილმა, სიძეებიო და ეს სიძეები ახლა ყველას თავის ოჯახი აქვს. მე როგორ მოვთხოვ სიძეებსა რომ სახლი ამიშენე და დამიმშვენეთ მეთქი.